Maria Transportisa da Gzebis Asociaciis Tavmjdomare David Meskheshvili im problemebis shesaghebs saobrobs, romelits koronavirusis pandemiam sheikna. Ratom ari khsneba shezgudvebi sazogadoebrivi transportis mimart, ra kitqvebi aqs David Meskheshvilis khelisuflebasdan da ratom apirebs petitsiis gavtselebas sazogadoebashi amis shesaghebs metsxri artan David Meskheshvili saobrobs. Transportis sferos davqopti me anu svadasva mimartulebats da nu tsalke gamoviqvandi da gamoqopti. საზოგადოებრივ ტრანსპორტს და ცალკე დაუშვათ კერძო ავტომობილებს და განსაკუთრებით მტკივნეული არ საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებული საკითხები, იმიტომ რომ ერთი მხრივ დარჩა ძალიან ბევრი უმუშევარი ადამიანი 10000-ობით, ხო, ანუ ყველა რო შევაჯეროთ დედაქალაქის ჩათვლით მუნიციპალური ტრანსპორტი და საქალაქთაშორისო საზოგადოებრივი ტრანსპორტიც, ანუ ერთი მხრივ ეს ხალხი დარჩა უმუშევარი, ძალიან ბევრს ტრანსპორტი ანუ ეს ავტომობილი სატრანსპორტო საშუალება გამოყვანილი ყავს სესხით და ასე შემდეგ, რაც ერთ-ორად ართულებს კიდე მათ ეკონომიკურ მდგომარეობას. და მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს მაგალითი, როდესაც არაიგრძელა საზოგადოებრივი ტრანსპორტი კორონავირუსის პირობებში თითქმის არსად ევროპის მასშტაბით და ამას აქვს ახსნა. ამას აქვს ახსნა ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ დავუშვათ ევროკავშირის ქვეყნებში ფინანსურად უკეთესი მდგომარეობა მოსახლეობას, მათი ეკონომიკური მდგომარეობა უკეთესია ვიდრე საქართველოში, მაინც არ აგრძელებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, იმიტომ რომ იქაც ითვლება, რომ არის მოსახლეობის ის კატეგორია, რომელიც არ გებოს მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და თუნდაც შეიძლება ფინანსური საშუალება არ ქონდეს დაუშვათ ტაქსით სარგებლობის, არ ყავდეს კერძო ავტომობილი, ხო? და ჩვენ რეალობაში ეს გაცილებით უფრო მწვავედ დგას, იმიტომ რომ 100000-ობით ადამიანი არის სოციალურად დაუცველი სიღარიბის ზღარწყოფი ოჯახი, რომელთათვისაც გადაადგილების ერთადერთი საშუალება არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ანუ მათ სხვა საშუალება არ გააჩნიათ. აი, როგორ გონიათ, სადამდე შეიძლება გაგრძელდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ეტაპობრივად ხდება ამ შეზღუდვების მოხსნა. თუმცა ჯერ ისიც კი არ ვიცით, როდის შეიძლება დაიწყოს თქვათ მოძრაობა საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა. რა არის ამის მიზეზი, როგორ გონიათ? Ну, амис бизнеси ერთი მხრივ არის რაღაც გარკვეული შიშები ალბათ, რომ თუ აღვადგენ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ესე იგი ვირუსი იფეთქებს, ალბათ ეს ერთ-ერთ შიშად ეს უნდა დაუშვათ. მეორე ის, რომ არც ერთი მუნიციპალიტეტი არ იმზადება დასაბრუნებლად, იმიტომ რომ კორონავირუსის შემდეგ ჩვენ რაღაცა ესე იგი სიცოცხლე და ცხოვრება ხო არ უნდა შევწყვიტოთ, უბრალოდ რაღაც წესები უნდა შევცვალოთ, რაღაც ახალი წესები უნდა დავმოწოდოთ და ამ ახალი წესებისთვის მზად არ არიან და არც არავინ ემზადება როგორ ჩანს. და მესამე, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, შესაძლოა იყოს პოლიტიკური мотиваციაც, პოლიტიკური მიზეზებიც, როდესაც ანუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი აგრძელულია, ანუ რვა გზაზე მეტი სადაც შეიძლება ჩაჯდეს ის ტრანსპორტი არის აგრძელული, შეიძლება აქ ეჭვი ქონდეს მინიმუმ, რომ არის პოლიტიკური მიზეზიც, იმიტომ როგორც წესი დაუშვათ აქციის ან მიტინგის ან პროტესტის შემთხვევაში ხდება ხოლმე ავტობუსები და მიკროავტობუსებით ადამიანების მობილიზება. აი, სამ საკითხს გამოყოფდი. ნებისმიერ აქციაზე, იქ ვინ მიდის აქციაზე? ძირითადად მიდის ადამიანი, რომელსაც სოციალური, რომელსაც მოთხოვნები აქვს, სოციალურად შეჭირვებულია და მათთვის პირველ რიგში საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის, ხო, გადასაადგილებლად საჭირო, იმიტომ რომ მათ არ ხვდათ კერძო ავტომობილები. ერთი ეს დაზღვევა, ასე რომ წარმოვიდგინოთ, და მეორე რას ემსახურება დაუშვათ კიდევ ასევე გაუგებარია, ხო, ერთი ხსნის საღამოს 9 საათიდან დღის 6 საათამდე აგზავლებს საერთოდ ამ ტრანსპორტის შეჩერებას და მხოლოდ ეგრეთ წოდებული ნარუშლოკიანი პირების გადაადგილებას და ნუ პლუს ჟურნალისტებს არ ვერჩი ხა ჟურნალისტებს პირი კიდევ კარგი თქვენ ხართ და აშუქებთ და თქვენ მაინც გადაადგილდებით კიდევ კარგი არიან ადამიანები ვისაც აქვს ნარუშლოკები და საერთოდ არანაირი საქმიანი საჭიროებაც კი არ გააჩნიათ იმისთვის რომ დაუშვათ საღამოს 9-დან დღის 6-ამდე გადაადგილდებოდნენ აი ეს რას ემსახურება ხო ეს აგზავლო არავინ არ ახსნა რას ემსახურება ერთი და იმავე ოჯახის წევრები დაუშვათ ერთ სატრანსპორტ საშუალებაში, რატო შეიძლება 4 და რატო არის ჯარიმა ასეთი ოდენობით. ტაქსში გასაგებია მაგალითად აგზავლა, წინ მგზავრი რო არ უნდა იყოს და უნდა იყოს უკან, იმიტომ რომ ძღოლთან კონტაქტი არ მოხდეს ახლო და კარგი გავიგე. მაგრამ ნუ ერთი ოჯახის წევრებზე ხო გაუგებარი, ამიტომ ბევრი ეს აგზავლო არის გაუგებარი, არის თავიდან მიფიქრეთ რომ სპონტანურად, მაგრამ ეხა უკვე რაც უფრო დრო გადის და არავინ არაფერს აღარ ამბობს ამ ტრანსპორტის ფუნქციონირების აღდგენაზე საზოგადოებრივი ტრანსპორტის უკვე ეჭვი მიჩნდება, რომ ხომ არ არის უფრო მეტად უკვე პოლიტიკური ნაწილი ჩართული, ვიდრე რაღაც ჯანდაცვის ნაწილი. ეს ვესაუბრეთ ახალციხეში ძღოლებს, რომლებიც თქვა სხვადასხვა მიმართულებით მუშაობდნენ. აი, რას უთავაზობთ? როგორ გონიათ, აი, გამოსავალი რაშია და რა უნდა გაკეთდეს პირველ ეტაპზე, რომ
რაღაცნაირად არა მარტო ვთქვათ მგზავრმა და მოსახლეობამ ვთქვათ ეს ტვირთი მოიხსნეს, არამედ თვითონ უშუალოდ ამ ადამიანებმა, ვინც ამით არჩენდა ოჯახებს. პირველი საერთოდ უნდა გავითვალისწინოთ ისო საზოგადოებრივი ტრანსპორტი რატო ხშირდება მუნიციპალურ დონეზე რაიონებში, მაგალითად ახალციხის, ბორჯომის, ან მუნიციპალიტეტებში, ხო, ან ქალაქებში. ხშირდება იმიტომ, რომ და მოსახლეობა ხშირდება იმიტომ, რომ სამწუხაროდ ჩვენი ქალაქები და რაიონები არ არის ისე განაშენიანებული, რომ ყველა ობიექტი, საჭირო ობიექტი იყოს ახლოს. ანუ აფთიაქი მაგალითად, მარკეტი, ხო? ადამიანებს ხშირად უწევთ კილომეტრების გავლა, დედაქალაქშიც მათ შორის ეს არის. ჩვენ ვიცით ცენტრალურ გამზირებზე რა ხდება, მაგრამ შემოერთებულ ტერიტორიებზე, ანუ სოფლებში, ძალიან რთული სიტუაცია, და ადამიანებს კილომეტრები უწევთ გავლა, იმისთვის რომ პროდუქტი აიღონ, ან საჭირო მედიკამენტი მიიღონ. ეს განსაკუთრებით მწვავეა რაიონებში, კიდე უფრო, რაც უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ჯანმრთელობის გაუარესებით პირი ან მდგომარეობის გაუარესებული უნდა გაიაროს ესე იგი რამდენიმე კილომეტრი, რაც ძალიან რთულია. ეს ნუ ერთი ნაწილი რატომ არის საჭირო, რომ საზოგადო ტრანსპორტი იყოს. რაც შეეხება მძღოლებს, ხო, ისინი ნუ მე ძალიან ბევრი ვიცი უკვე პირადშიც მწერენ, ისედაც ბევრ წერილს ვიღებ და ვაპირებ, რომ განცხადება უკვე გავავრცელოთ კატეგორიული მოთხოვნით, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ოჯახს ეს სოციალური ეკონომიკურად აწვება და მითუმეტეს ახსნა არ არის, ხო? მე ვიცი რომ მძღოლები მზად არიან ამ ახალი წესების დასაცველად, ახალი წესები არსებობს. არსებობს ავტობუსის შემთხვევაში, მაგალითად, ძღოლი უნდა იყოს იზოლირებული, პირბადით უნდა იყოს პირდით ხელის დამუშავების საშუალება მგზავრისთვის, მინები უნდა იყოს გახსნილი, რომ ბუნებრივი ვენტილაცია მოხდეს და ასე შემდეგ. ჩვენ ამ წესებით მოგვიწევს ხოლმე, იმიტომ რომ ეს ვირუსი ხარ არავინ არის როდის წავა, მე როდის გააქტიურდება. ეხა ჯანდაც იმას სპეციალისტებს რო უსმენთ, ნუ ხან რას ამბობენ ხარას. ეს ადამიანები ისეთები ძალიან ძღოლები. პრაქტიკულად უაზროდ აქვთ აგრძელული ეხლა ეს მუშაობა. ეს დახმარებებიც ფინანსურად რა თქმა უნდა სასაცილო დახმარება ეხა ესე იგი საკვებს დაფარავს ოჯახის წევრებისთვის დაუშვათ თუ სესხს ფარავს თუ რას ფარავს ხო ტყუილა სახელმწიფოც ჩემი აზრით თანხას კარგავს ესე ისრის და ისიც ბევრს არ ეხება როგორც ვიცი ჯერ ისედაც ის სასაცილო დახმარება იმ ფონზე რა ზიანიც მიიღეს ადამიანებმა მე მსურს რომ გაგიზიაროთ დაუშვათ საერთაშორისო გამოცდილება ამ მიმართულებით ყველა ვინც კი კომპანიაში იყო დასაქმებული და უშუალოდ ევროკავშირის ქვეყნებში სახელმწიფო იმის სანაცვლოდ რომ ეს ადამიანები დასვა სახლში პრაქტიკულად დროებით დატოვა მუშევრად ამ გარჩი სახლში აქციის ფარგლებში მაგალითად ესპანეთში, გერმანიაში, ავსტრიაში 70% ხელფასის ანუ იმის გამომუშავების ასეთ ადამიანებს გამოიმუშავე და უშუალოდ თუ თვეში იყო გამომუშავება 1000 ლარი 70% ანუ 700 ლარი დაფარა სახელმწიფო ეხა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ადამიანი როცა გარეთ გადის, კიდე სხვა ხარჯებიც აქვს, ყვების ან გადაადგილების და ასე შემდეგ, გამოიწვია პრაქტიკულად მთლიანად დაფარა სახელმწიფო ეს ხარჯები სხვა ქვეყნებში და ეს 200 ლარი ბუნებრივია არ არის შესაბამისობაში იმასთან, რაც ძღოლს მიქონდა სახლში, პლუს ვალებს ისტუმრებს და აქ ჩვენ კიდე ორ ნაწილად უნდა დავყოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეს არის მუნიციპალური და საქალაქთაშორისო. მუნიციპალური შემთხვევაში თუ მეტნაკლებად ვიცით ვის უნდა მოთხოვოთ, მაგალითად თქვენ უნდა მოთხოვოთ ახალციხის მუნიციპალიტეტს და ხელმძღვანელობას, რომ იყოს ეს ტრანსპორტი გამართული. ჩვენ სხვათაშორის თავაზობთ მათ, მე მქონდა რამდენიმე კონსულტაცია ახალციხეშიც ვიყავი, სწავლობდი რაღაც უსაფრთხოების საკითხებს და თავაზობ, რომ დაუწიო კონსულტაცია, როგორ უნდა იყოს ეს ტრანსპორტი მოწყობილი, ისე რომ მოსახლეობისთვის არ შეიცავდეს საფრთხეს და თან იყოს ძღოლის დასაქმებული და ცხოვრება ჩერდება, ხო გესმით? ჩვენ ესე იგი ვიზახით ახლა, რომ გაიხსნას ობიექტები კომერციული, დაუშვათ საწარმოები და ამ შემდეგ. ეს ხალხი როგორ მიდის სამსახურში? არავინ ამაზე არ უსჯელობს, ხო? პერსონალი, მაგალითად მაღაზიის გამყიდველი, რომელსაც 500 ლარი აქვს ხელფასი. ტაქსით როგორ ივლის სამსახურში ყოველ დღე ორ გზას, ხო, ამ ერთი გზას ობიექტზე და შემდეგ დაბრუნებას. და თუ ამ შემთხვევაში ჩვენ ის მაინც ვიცით, რომ მუნიციპალიტეტებთან უნდა ვიმუშაოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ნაწილში, აი მეორე შემთხვევა, რომელიც არის საქალაქთაშორისო ტრანსპორტი, პრაქტიკულად მოიხსნა ყველა პასუხისგებლობა და ზოგადად თუ ვიტყვით ეკონომიკის სამინისტროს პასუხისგებლობაა დღეს საქართველოში ტრანსპორტის პოლიტიკა, ანუ ის განსაზღვრავს პოლიტიკას. მე რომ ვკითხოთ სრულიად მახინჯური სისტემაა, იმიტომ რომ სად ეკონომიკის სამინისტრო და სად ტრანსპორტის პოლიტიკა, საგზაო უსაფრთხოების ჩათვლით, მაგრამ ნუ ასია, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერება კლავს ეკონომიკას და საბოლოოდ ამ კორონავირუსის გავრცელების ნაწილშიც ბევრს არაფერს არ ცვლის. თუ დავიცავთ წესებს, იქნება უსაფრთხო. თუ არ დავიცავთ წესებს, ისეთივე საფრთხის შემცველი იქნება როგორც მარკეტში, როგორც ქუჩაში, როცა გადავაადგილდებით და ასე შემდეგ. ექსკლუზიურად იმასაც გეტყვით, რომ
ახლა ვაპირებთ პეტიციის გავრცელებასაც, განცხადებას გავრცელდება არასამთავრობო ორგანიზაციების და გავრცელდება პეტიციები, რომელსაც მედი მაქვს ასევე რომ ახალციხის მოსახლეობას რა თქმა უნდა შეუერთდება. მოთხოვნა არის ძალსახადა გარკვევით საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენის მოთხოვნა შესაბამისი წესების დაცვით. მიუხედავად იმისა, რომ მაღაზიები გაიხსნა, აგრარული ბაზრები გაიხსნა, ჩვენ ვხედავთ, მაინც რომ თუ არ მოძრაობს ტრანსპორტი, რეალურად მაინც შეჩერებულია ყველაფერი. საკოორდინაციო საბჭოს დაპირება, რომ ქვეყანაში გაცოცხლდება ეკონომიკა, იმიტომ რომ მათ მისცეს ნებართვა კომერციულ ობიექტებს ეტაპობრივად გაიხსნა და საწარმოები და სამშენებლო ობიექტები და ამ შემდეგ არის საპნის ბუშტივით ეს გასწრება. ეს არანაირი ეკონომიკა არ გაცოცხლდება, თუ გადაადგილების საშუალება არ იქნება. მე მაგიტომ თქვის მაგალითი, რომ 500-600 ლარიანი როცა ქალ შენ თანამშრომელთა აბსოლუტური უმრავლესობა ამ ქვეყანაში 500-600-700 ლარზე მუშაობს, როგორ გონიათ ახლა მათ, რომ დღეში 15-20 ლარს ტაქსში გადაიხდიან და ასე ივლის სამსახურში, ხო ეს არ გამორიცხული. ან ბაზარში ხალხი ადამიანი რომელიც ტაქსებით გაძვირდა. კი, რა თქმა უნდა, გაძვირდა და თან ადამიანი რომელიც ბაზარში მიდის, იმიტომ რომ შეიძინოს 1 კილოგრამი კარტოფილი და უშოთ 9 კილოგრამი ხაფი და რაღაც 10 ლარი დახარჯოს. იმისთვის რომ 2 დღის სამყოფი პროდუქტი შეიძინოს, ამისთვის 15 ლარს ტაქსი არ გადაიხდის, ხო? და მეთახმა გამურიცხული ამბავია საზოგადოებრივი ტრანსპორტის გარეშე, ერთი მხრივ პერსონალი ვერ მიდის ადგილზე, მეორე მხრივ მომხმარებელი. მე ერთხელ შემედავნე, რომ საწარმოებს აქვთ ვალდებულება ან კომერციულ ობიექტებს, რომ თავის თანამშრომლებისთვის, ესე იგი მიკროავტობუსი ქირავონ და მიიყვანო თანამშრომლები, ხო? ეს შეიძლება ხა ვთქვათ დიდ სუპერმარკეტებზე, XL-ზე, მაგრამ ეხა 2-3 კაცი როა მინისაწარმოში დასაქმებული, როგორ უნდა იარონ ეხა და მით უმეტეს რა უტვინობა უკაცრავად ამ გამოთქმაზე, რომ ესე იგი თან ებრძვი ამბობ, რომ წინო მანქანაში არავინ არ დაისვავო და თან ეუბნები, რომ მიკროავტობუსი იქირავი და ყველა თანამშრომელი შიგნით შეყარე და ისე მოიყვანეს სამსახურში. ეხა ამას რა ქვია, ხო? დატვირთვა წავიდა მსხვილ კომპანიებზე, ხო? ანუ პროდუქტს შეძენა უფრო იყო მსხვილ კომპანიებზე, გამოძახებით იყო მხოლოდ და ასე შემდეგ და ვინ დაიჩადრა? დაიჩადრა ადამიანი, ვისაც თავის ეზოში ყავს მოყანილი და უშავს ხეხილი და უნდა იმის გაყიდვა. აი ეს ხალხი დაიჩადრა. ხო, დიდ საწარმოებს და დიდ საწარმოებს კი არა და დიდ მარკეტებს პირიქით შემოსავალი გაეზარდა და ხომ არ არის ზუსტად ეს აგზავლო ამასთან დაკავშირებით? როგორ გონიათ 2020 საბოლოო ჯამში როგორი წელი შეიძლება იყოს? პროდუქტი, რომელიც შეგვიძლია ჩვენს მოსახლეობა იაფად ვიყიდოთ, ის ხალხი ხრეის ამ პროდუქტს ქუჩაში, იმიტომ რომ ულპება და ამ დროს ჩვენ ვყიდულობთ 4 ფაში იძულებით, მაგალითად იგივე დედაქალაქის შემთხვევაში, ხო? სხვადასხვა სოციალურ ცელში ვნახე, ვიღაც იხვეწებოდა, რომ ხუთ ლარად ვყიდი, მარცხს აგვდგავარ იქნებ მოხვიდეთ, წაიღოთო და ამ დროს იმავე დღესვე მე თვითონ 12 ლარი მივეცი მარცხში მაღაზიაში, ხო? ეს არის იმ ერთ დღეში მოხდა ეს ორივე შემთხვევა. მაგალითი, რომელიც მე პირადად ვიყავი მონაწილე, მოხდა იმ ალბათ მთელი ქვეყანა ისია, ხო? მე ხო არ ვიყავი ხა გამონაკლისი. ჩვენ რაღაცა შევიდულობ 3-4 ფაში. ამ დროს ადამიანი, რომელსაც შეუძლია იაფად გაყიდოს, უპება, უფუჭდება, შემოსავალიც არ აქვს და პრაქტიკულად ჩიმშილი ზღვარზე ვარ. ტრანსპორტის დაშვების გარეშე, ანუ ის საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ აღდგება, ის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდება, კიდევ უფრო მეტად. ამას ტრანსპორტის სექტორში ჩვენ ხა როგორც წესი გვახსენდება, მძღოლებს გარდა უამრავი ადამიანია იქ სადგურებზე, იქნება ეს თუ სხვადასხვა მიმართულებით დასაქმებული. ის ერთობლივი განცხადება, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციები გავავრცელებთ, სავარაუდოდ დღესვე და გავრცელდება ასევე პეტიცია ხელმოწერებით, გარკვეულ შედეგს მოგვცემს. Ну, წინააღმდეგ შემთხვევაში პროტესტი გაძლიერდება მათ შორის იმ ადამიანების მხრიდან, ვინც დასაქმებულია ამ სფეროში და ესეთი არის 10000-ობით.